მაღაზია ცაქსელი პრივე საქართველოსთვის შედარებით ახალგაზრდა კომპანიაა, თუმცა ეს მას ხელს არ უშლის მომხმარებელს არანაკლებ გემოვნებიანი პროდუქტი შესთავაზოს. ცნობილი დიზაინერების ტანსაცმელი და აქსესუარები ვერეპალაში წარმოგვიდგინეს. პირდებიან, რომ ყოველი სეზონის წინ მოგცემენ საშუალებას ვნახოთ, თუ რისი შეძენა იქნება შესაძლებელი დასავლეთის მსგავსად. დღეს წარმოდგენილი ჰქონდა 2009 წლის გაზაფხული-ზაფხულის კოლექცია: დრის ვან ოტენი, მარკ ჯეიკობსი, სტელა მაკარტნი, ალექსანდრე მაკვინი და ივ სან ლორანი. ცნობილი და გამოცდილი მოდელების გვერდით ღიმილითა და სიამაყით მოაბიჯებდა ნინი ბადურაშვილი. სანამ ორი და პოდიუმზე დაირწეოდა, დედა ეკა კახიანი პირველი რიგიდან ადევნებდა თვალყურს შვილების ტრიუმფს. შემდეგ ნინიმ სიმღერაც შეგვისრულა. ძალიან ისეთი კარგი პროფესიაა და რა თქმა უნდა ადვილი, ვიდრე ჩემი მე მგონი. სიგიჟე, ნერვიულობა, უნდა მოასწრო ჩაცმა და თმები არ უნდა გაგიფიჭოს, მაკიაჟი კარგად უნდა გქონდეს და ნუ ძალიან რთულია ეს ყველა. გამართული ღონისძიება ერთ-ერთ ქართულ გლამურულ წვეულებებს შეგვიძლია მივაკუთვნოთ. მოსული საზოგადოებაც კმაყოფილი ჩანდა. ვის არ უყვარს cool ღონისძიება ფოტოაპარატების ჩხაკულით და ძვირფასი ტანსაცმლით? ამ გაზაფხულ-ზაფხულზე დამამშვიდებელი ფერები ამა და შემიტაბრამ ძირითადად ყველა დიზაინერს მალინისფერი ფერი აქვს გამოყენებული, რაც საკმაოდ მისასალმებელია. ნაცრისფერი გრადაცია, რა თქმა უნდა, ყოველთვის აქტუალურია და ყოველთვის მოდურია, განსაკუთრებით ქართველებისთვის. კოსტიუმებზე ნაკლებად ვაკეთებ აქცენტს გასაგები მიზეზების გამო, აქსესუარები მომეწონა, ალბათ ფეხსაცმელებს შევეძინე. მეტად ჯერ ვიტყვი, რომ მომეწონა მამაკაცის კოსტუმები. ქალის კოლექციას რაც შეეხება, მომეწონა ერთი კაბა, რომელიც ესევე მინდა რომ მივიდე გავეზომო. აი მე ნასიამოვნები ვარ ესთეტიურად, ისეთი ფერები იყო და ნუ ხარისხები თავისთავად არაჩვეულებრივი, რომ ძალიან დიდი სიამოვნება მომეწონა.